მოგესალმებით, თქვენ უყურებთ YouTube არხ შერეგლებს. დღეს ვიმყოფებით ისევ ტანვარჯიშის დარბაზში. დღეს გვექნება ჩელენჯები შედარებით განსხვავებული და მეტი სირთულის. წესებს რაც შეეხება, გვექნება ორ-ორი ცდა, გაკეთების შემთხვევაშიც და გამეორების შემთხვევაშიც, თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გააკეთოს ნებისმიერი ორი ისეთი ილეთი, რომელიც დანარჩენი ორი ვერ გაიმეორებს. ყოჩაღ მიშ. ყოჩაღ მიშ. ვთამაშობ ჯეირანს, რათა გადაწყვეტს ვინ იქნება პირველი. პარკურ, პარკურ. პარკურ, პარკურ. პარკურ, პარკურ. მე ვარ პირველი. ადვილად მეგობრებო, არ გვინდა ჯერ სირთულეები. აი ესე დავდგეთ. რა სიტყვა? რა არ გინდა და წერა? მზად ხარ? ვეცდები რომ მზად ვიყო. აა ერთი, მეორე ცდა გაქვს. მთავარი არის რომ ორ ცდაში ეს ილეთი გააკეთოს, თუ ერთხელ გააკეთებს, იქნება ერთი ქულა, თუ ვერ გააკეთებს, ნოლი ქულა, თუ ორჯერ გააკეთებს, ორი ქულა. მიდი, შენი ხა ორჯერ უნდა გააკეთო. მეორე ცდაზე გააკეთებს ორი ქულა, თუ მეორე ცდაზე გააკეთებს ერთი ქულა და თუ ვერ გააკეთებს, თვითონ ნოლი ქულა. კაია. ოპა! კაი, ახლა შენი ჯერია. დაიმსახურა ერთი ქულა. ოი. პირველ ცდაზე ვევიდე აი. Jingle bells. შემდეგს ვინ შემოგვთავაზებს? ჩემი აზრით შავებმა უნდა შემოგვთავაზონ, მაგრამ ორივე შავები ვართ. კარგი, კარგი. ამისი ჯერია დაგასწარეთ. დაერხათ ბიჭობას. რითი ჯერია. რითი გვემუქრება გვანახოს ერთი. დავიმსახურე თუ არა ორი ქულა. პირველივე ცდაზე. შენ გამიწიე ეს ბლოკი, ძმა. ეს ცხელი რო დაადო ცოტა რაღაცნაირად. ბიჭო, ნუ წევ. მეორე ვიქნები მე. აიმე, რას მაკეთებიებს? ჩემ მაჯებს კიდე ეგ უნდა წავედი. ბიჭო, საღო, ჩემი კაი. მიყირავდა, მაგრამ მეორე ცდა მაქვს, რომ ერთ ქულა ავიღო. იმედია ვიზავ. აკეთებდა რო კითხო, აკეთებდა. მაგრად გადავრჩი რა. და შემდეგი იქნება ვინ იქნება შემდეგი? ტერუ იქნება შემდეგი. სწორზე ვიზავ კომბოს, შემოგთავაზებთ ალბათ ვებსტერ, რანდატ, ბლანში, ვინტი, რა ვიცი, რომელიც გამომივა, იმას ვიზავ. კარგი იყო, მე მომეწონა ძალიან. ეს რა იყო? შენ ხო ჩაიჭერი ეხლა. მეორე ცდა აქვს, მაგრამ ორი ქულას ვერ ეღირსება მაინც, იმიტომ რომ შავია. და მე შავია. ბიჭო, რა ცუდი არის. გჭირდება წინადან ესე გაშლა. ამაში მეგონა რომ ეცოჩი რაღაცა ტკას. ჰა. რაც ხა იყო, მაგრამ ერთი ქულა მაინც დავიმსახურე. დასვა, მაგრამ როგორ დასვა თქვენ თვითონაც ხედავდით რა გააკეთა ვაფშე, უკანა იყო, არ იყო, წინა იყო, არ იყო, რანდატი იყო, არ იყო. მე ერთი ქულა ხო ავიღე. ძალიან ლამაზი იყო, მომეწონა ძალიან. გადმოვედით ბატუტზე და შემოგთავაზებთ ესეთ რაღაცას. პირველ ვიდეოში უბრალოდ ორმაგი წინ სალტო. ვერც მე, ვერც მიშომ და ვერც ტერუმ ვერ დავსვა. და ეგ მითი უნდა დავამსხვრიო ამ ვიდეოში. აი, აბა წავედით. აა! მეორე ცდა მაქვს. მეორე ცდა. აა! ორმაგი წინა და წინა არა წიო კი კიდო იმას ვინც ეს მოიგონა. წავედით ჰა. მე ვაფშე არ ვიზავ ორმაგ წინას ბრატ. ძალიან ადრე გაშალე. ძალიან ვერ გრძნობ და ძალიან იმიტომ ადრე გაშალე. ავიდა მეორეც დამჭირდება. ისედაც ვიცოდი რომ მეორესაც ვერ დავსვამ, მაგრამ კაი. აი, ჯანდაბას. ოიმე! ტერუმ დაიმსახურა ნული ქულა და შემდეგ იქნება მიშიკო ბურჯანაძე. აა ჩემი აზრით ძალიან მაღლა ადიხარ რა აქ ხტუნავობისას. ხო. ცოტა ნაკლები ხტუნავობა და მეორე ცდა. ტრიალი უფრო მარტივად იქნება. მოიცა ამოვისვენ თუ თორე გულს გაქვს ბაგაბუგი. არ ითვლება აი. ნული ქულა. არ ეთვლება არა, მე ასე მინდა. არ მინდა არა. შემდეგი ჩემი ჩელენჯი მოდის. აქედან ვიზამ ორმაგ არაბულს. ვეცდები ჩავჭრალავი. პიზდეც. ჩიგანიგა. პიზდეც. დავიწყოთ აბა, ვცადოთ პირველი ცდა. არა, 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 ეს არ ითვლება, ფეხები ამერია, ბრატ, არ ითვლება ვაფშე. მეორე ცდა. პირველი ცდა, გატყუებთ ხალხო, პირველია. 1 2 1 2 1 2 1 2 1. Yes! Yes! მოვდივარ მეორე ცდაზე. 1 2 1 2 1. არ ითვლება, არ ითვლება, არ ითვლება, არ ითვლება. ჩემზე უარესად ხომ მაინც ეს მე ხო ეს უბედური ესა. აა დავაქენსელე ეს ჩელენჯი მეგობრებო. ნული ქულა. ერთ ცდაში დაგვიქენსელა ჩელენჯი ჩვენმა ტანო ტანჯეხ. აა მაგრა დამეწვა. ეს სილამაზე უნდა იხილოს ყველამ. ბავშვობაში ყველანაირ ფეხის მიზრდებს მივტეხავდით. აი ამის გატეხვა შემიძლია. ეხლა არის ჩემი ჯერი და არის პირველი ცდა. რამატარირო, რამატარირო, დარირარირარი დარირარირო. გედო ბუდა. ბიჭო, აი ყველაზე ცუდი რა არის, იცი? აი ესე მუხლი მუხლზე. ყურში წუილი ხო არ გესმის მაგაძო? არა, ყურში არა. მეორე ჯერ ვცადო? აბა რა უნდა ქნა ძმა? შენ არ გტკენია უნდა ცადო. ცადო მეორე ჯერ. ბიჭო, ადრე ვშლი თუ რა ვშვები? ტრიალს არ აძლევს სწრაფს. ვერ უაძლევ ჩემი. აი პროსტა რას ვერ შვებიან უყურეთ. ეი ამას ვერ შვებიან. მეორე ცდა. შენი. აი ეს გაშალე ძალიან ძალიან. ოჰო. და ძალიან ძალიან დაბლაც იყავი. ნოლი ქულა. ჩემი შემოგდებული ჩელენჯი. ვერავინ ვერ დავსვით. სამივე ნული ქულა დავიმსახურეთ. აა! გავედით ბოლოში. ეხლა ჩემი მეორე ჩელენჯი იქნება პატარა ტრიქინგ კომბო. არაბული უკანა და სქუთიდან ვინტი. ცოტა თქვენთვის ჩინური ენაა, მაგრამ ნელ-ნელა დაამუღამებთ რა არის. ცდა მეორე. თვითონ დაგვიფეილა ისევ თავისი ჩელენჯი, როგორც ძმაკაცო შეეფერება ზიმა. ერთი ქულის შანსი კი აქვს, მაგრამ იმედია ამასაც ვერ აიღებ. მეორე ცდა. არ ითვლება, არა, არანაირად არ ითვლება, თან სკუტვინტი უნდა გაეკეთებინა მეგობრებო და ჩვენ კი გავაკეთებთ სკუტვინტს, მაგრამ თვითონ ვერ გააკეთებ. არაბული, უკანა და სკუტვინტი, ხო? Yes! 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 ორი ქულა! ეს ოთხია. ორი ქულა. ჩემი ჯერიც მოვიდა ბოლო ჩელენჯზე. ვეცდები ორი ქულა მეც ავიღო. წავედით. ბიჭო, ეს არ ითვლება, ვაფშე არ ითვლება, არ გამიკეთებია წაშალე ვაფშე რა. იყო პაუზა. ო, მაგრამ აი ითვლება. შენი ვიდეო გადაამოწმე, შენ თანაც იყო პაუზა ძმა კაცო. ეს ჩელენჯი დასრულებულია მეგობრებო. თხოვნა არის რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. და ასევე დააკომენტაროთ თუ რისი გადაღება გსურთ შემდეგ ვიდეოში. თქვენს ყველა იდეას გავითვალისწინებთ. აუცილებლად. 1 2 3.